ოზურგეთის მუნიციპალიტეტის კულტურისა და მოსწავლე ახალგაზრდობის ცენტრში მუსიკალური ფესტივალის იმღერე რამე ფინალი გაიმართა. ფესტივალის იმღერე რამეს მიზანია საბავშვო და ახალგაზრდულ თემატიკაზე შექმნილი საესტრადო სიმღერების პოპულარიზაცია, ბავშვებისა და მოზარდი თაობისთვის მუსიკალური ასპარეზის შექმნა და მათი ნიჭიერების წარმოჩენა, ხელშეწყობა და წახალისება. ფესტივალში მონაწილეობა მიიღეს როგორც ინდივიდუალურმა შემსრულებლებმა, ასევე დუეტებმა, ტრიოებმა, მომღერალთა გუნდებმა. ფესტივალის ბოლოს მონაწილეები სხვადასხვა ნომინაციაში დაჯილდოვდნენ. ყველა მონაწილეს დიპლომები და სიმბოლური პრიზები გადაეცათ. ძალიან მიხარია ამ კონკურსში მონაწილეობის მიღება და ძალიან კარგია. უფრო გამოცდილი გავხდი და უფრო თავისუფლად გამოვდივარ სცენაზე და არ მეშინია და არ ვღილავ. მე პირველად არ ვიღებ ამ კონკურსში მონაწილეობას. ვიღებ რამოდენიმე ჩემი გამოსვლა იყო აქ და ძალიან მოვწონვა ხართ და ბევრი მათგანი მიცნობს. ამიტომაც ძალიან მიხარია, რომ ამ კონკურსზე გამოსვლა მიწევს და ძალიან მიხარია, რომ უნდა ვიმღერო და იმედია ხალხს ძალიან მოვეწონები ჩემი ნამღერი. ჩემთვის ეს კონკურსი არის ჩემი ცხოვრებისთვის დიდი გამოწვევა. ძალიან კმაყოფილი ვარ და ეს დიდი გამოცდილება არის ჩემთვის, დავძლიო კომპლექსები სცენაზე გამოსვლის და როგორც მომღერლისთვის ძალიან მომწონს. დღევანდელი დღეც შედგა, ძალიან ლამაზი დღე იყო, იმიტომ რომ ამ კონკურსმა ფესტივალი იმღერე რამე ძალიან ბევრი ნიჭიერი ახალგაზრდა გამოავლინა, ძალიან ბევრი ნიჭიერ ახალგაზრდას სამომავლოდ გაუხსნის გზას. ვფიქრობ, რომ ასეთი ფესტივალები და ასეთი კონკურსები აუცილებელია ჩვენს მუნიციპალიტეტში და მჯერავს, რომ ჩვენი ბავშვები უფრო მეტ წარმატებას მიაღწიონ და უფრო დიდ სცენებს დაიპყრობენ.